ოკუპაცია და ცხინვალის ციხეში საქართველოს მოქალაქეების უკანონო ტყვეობა დღეს იმ ადგილას გააპროტესტეს, სადაც რუსმა მესაზღვრეებმა ქვემოჭალის მკვიდრ ზაზა, გახელაძეს, ესროლეს და დააკავეს. სხვილოს ციხის მიმდებარე ტერიტორია დღეს ხალხმრავალი, თავშეყრის, ადგილი, გახლდათ. საქართველოს გაუმარ! ჯოს! აქცია სხვილოს ციხესთან ანტისაოკუპაციო მოძრაობა ძალა ერთობაში ამ დააორგანიზა. ანტისაოკუპაციო მოძრაობა ძალა ერთობაში ამ ორგანიზება გაუწია აი ამ აქციას, რომელიც იმართება ხო ძალიან სიმბოლურ ადგილას, ზაზა გახელაძის გატაცების ადგილას, საიდანაც ის 7 თვის წინ გაიტაცა საოკუპაციო რეჟიმმა. თუმცა ბუნებრივია, ჩვენ მარტო ზაზა გახელაძისთვის აქ არ შევკრებილ ვართ, კიდევ 4 მოქალაქე არის ასე ვთქვათ გატაცებული და რუსეთის ტყვეობაში მყოფი, ვისთვისაც ჩვენ ვიბრძვით, ვისთვისაც ჩვენ აქ შევიკრიბე და ვაკეთებთ ჩვენს განცხადებას. პირველ რიგში ალბათ მაინც საზოგადო ის მიმართ, ვინაიდან საზოგადოება უნდა ჩაერთოს აქტიურად ამ პროცესებში და ამის შემდეგ უკვე ჩვენი ზეწოლის შედეგად შესაძლებელია უკვე ხელისუფლებამაც გააკეთოს და გადადგას აქტიური ნაბიჯები ჩვენი მოქალაქეების გასათავისუფლებლად. მიუხედავად უკიდურესად რთული რელიეფისა, აქ მოსვლა არ დაზარებიათ არც იმ ადამიანებს, ვისაც ოკუპაციისა და უკანონო გატაცებების პრობლემა უშუალოდ შეეხოთ და არც მათ, ვინც ამ პროცესს ეკრანებიდან ადევნებს თვალს. ადამიანები ქმედით ძალა არ გააჩნია, ისინი სრულად დამოკიდებული არიან რუსეთის მთავრობის გადაწყვეტილებებზე და აქ აუცილებელია, რომ იყოს საზოგადოების ერთიანი მუხტი, რომ რაც შეიძლება დროზე დათავდეს ეს ძალადობა საქართველოს დამოუკიდებლობას და საქართველოს მოქალაქეებს. ამაში უდიდესი წილი და მხარდაჭერას ხედავთ და იყო ჩემ შემთხვევაშიც საერთაშორისო საზოგადოების და პირველ რიგში რა თქმა უნდა ამერიკის შეერთებული შტატების. მე მაქვს პრეტენზია რუსეთის ხელისუფლების მიმართ, რომლის მთავარი მიზანია მის გარშემო მყოფი ქვეყნების დაჩაგვრა. ვალდებულებაა ეს ჩვენი მოქალაქეობრივი პოზიცია, მიუხედავად იმისა, ჩვენ რომელ პარტიას ვეკუთვნით, უპარტიოები ვართ, რომელი რელიგიის წარმომადგენლები ვართ, ეს აქციები დაცლილი უნდა იყოს ყველაფერი ამისგან და ჩვენი მოქალაქეობრივი პოზიცია ის, რომ ჩვენი თანამემამულეები, ვიღაცეებმა სრულად უსინდისოდ ოკუპანტებმა დაატყვევეს იყავთ, ეს უნდა გავაპროტესტოს ჩვენ. აბა მაშინ ეს რა პატრიოტები ვიქნებით და რა მოქალაქეები ვიქნებით, ეს თუ არ გავაკეთეთ. დამაკავეს აი ეს ქედი როარი. აი იქ 300 მეტრი დემოთ. იმისი ქის ემტუში შევავიდეთ, ემტუში დაგოკავებ. ემტუში. და მე ვთხარი კაცო, შევა კრეფავდი მეც სოკოს მანდ კი არა და დემოთ. აქამდე ჩვენია ხლავ კაცო. ბარემ სოფელში ჩამოდით მეც კიდე. ეგაც მალე იქნება. ვითხოთ გააქტიურდეს ხელისუფლება, უფრო მეტი აქტიურობით, უფრო მეტი მოწოდებებით საერთაშორისო ორგანიზაციებისადმი, ევროკავშირისადმი, იმ სტრატეგიული მოკავშირებისადმი, უფრო მეტად იაქტიურონ, რომ გამოუშვან ჩვენი თანამოქალაქეები. გატაცებული მოქალაქეების მხარდასაჭერად სხვილოს ციხის მიმდებარედ არ მისულა ზაზა გახელაძის ოჯახი. ისინი მიიჩნევენ, რომ მისვლით საკითხის პოლიტიზირებაში მიიღებდნენ მონაწილეობას. Ну, албат, რა თქმა უნდა, რაც ხალხი უფრო იხმაურებს და იაქტივირებს, შედეგი მეტი იქნება. დიდი მოლოდინი გვაქვს 7 თვია ველოდებით. რა მუშაობენ. ალბათ იმედია, რომ ზოგადად იქნება გათავისუფლებული. ოჯახის წევრები ჯერჯერობით თავს იკავებენ, იმიტომ რომ მთავრობას ელოდებიან, ჯერ რას მოიმოქმედებს. და ახლა კიდევ 7 თვე და 12 წელი ნამდვილად არ მოვიცდით. ხო, და რამდენიც იქნება ცოტა ხანი დაველოდები და მივცემთ თავრობას მშვიდად იმუშაოს და შემდეგ უკვე თუ საჭირო ჩავთვლით და საჭირო იქნება ჩვენც მოვაწყობთ აქციებს. მაგრამ ჯერჯერობით ამ ეტაპზე საჭიროთ არ თვლით ჯერჯერობით. და ამ აქციებზეც არ მივდივართ, იმიტომ რომ პოლიტიკური სახე არ გვინდა, რომ ეს მიეცეს ჩვენი ტკივილი, სხვა ტკივილი არის და ეს პოლიტიკური არანაირად არ არის, მაგრამ მადლობელი ვართ იმ ადამიანების, ვინც ამას ცდილობს და აკეთებს. რა მხრივ გააკეთებენ, მნიშვნელობა არ აქვს. ზაზა გახელაძე რუსმა მესაზღვრეებმა ცეცხლსასროლი იარაღით დაჭრეს, მას ამ დროისთვის 12 წელი და 6 თვის პატიმრობა აქვს შეფარდებული. ცხინვალის ციხეში ასევე იმყოფებიან გენადი ბესტაევი, ლაშა ხეთერელი და რამაზ ბეღელური. სოხუმის ციხეში კი კვლავ რჩება ირაკლი ბებუა. მას 9 წელი აქვს მისჯილი აფხაზეთის დე-ფაქტო რესპუბლიკის დროშის დაწვისთვის.
ნინო დალაქიშვილი, ამერიკის ხმა, სხვილოდან.